მონობორბლებით ჩამოვედით გუდაურში და ეხლა უნდა დავბრუნდეთ ისევ თბილისში. გასავლელი გვაქვს დაახლოებით 120 კილომეტრი. გუდაურიდან წამოვედით თბილისის მიმართულებით. ახლა მაქვს 90% ელემენტი და სულ გასავლელია 100 კილომეტრზე მეტი მანძილი. აი ფასანაურიც. ორი მდინარე უერთდება ერთმანეთს. როგორ მოგწონს? აი ანანურშიც მოვედით. ბედნიერი გზა იყო. აი ესეთი საინტერესო ლოკაციაც აღმოვაჩინეთ. აქ რაღაც ფოტოებს გადავიღებთ და მერე ისევ გავაგრძელებთ თბილისისკენ სურას. ცოტა ხანით გავჩერდით. გავჩ მთელი გზა მოვდიოდით საკმაოდ ჩქარა, სულ დაღმართი იყო და გავიარეთ 86 კილომეტრი. ნუ მე კიდე ნახევარი მაქვს ელემენტი, 55%-ზე ვარ. კაროჩ, თბილისში მოვედით და პატარა შეჯამებას გავაკეთებ. შერმანმა იდეალურად გაიარა, 90% იყო როცა წამოვედით გუდაურიდან. გავიარეთ 116 კილომეტრი და ეხლა 35% კიდე არის დარჩენილი.